ასეთი, ეხლა ეს თითქმის ახალია, 2022 წლის არის. სულ მესამე წელია რაც ხმარობენ აი მაგას, მაგრამ ჯერ არაფერი არ შეცვლილაო, პირდაპირ ორიგინალურ ყველაფერზე დავდივართ, პაკრიშკებზე და ყველაფერი ორიგინალია. ეს არის 110 ტონა. 110 ტონა, ნახეთ როგორი დიდი უზარმაზარია. აი ესეთი XCMG XCT 221 აგის ნომერი. ეხლა მაგას ვინ კოდსაც სადღაც ვნახავთ, დავაფიქსირებთ. შეიძლება დაგაინტერესოთ ესეთი. არამე ესენი უკვე თავისთავად გაცილებით ძვირია. ეს ამის ფასი არის სადღაცა ეხლა ამის სავარაუდოდ რაც თქვი, რაღაცა 220,000 დოლარი. ამნაირები ეს თითქმის ახალია. ახლა ახალი კიდე უფრო მეტი ღირს. ეგ ვნახოთ. ძალიან დიდი ტექნიკაა. შეხედეთ. უზარმაზარი ტექნიკა, სადღაცა 220,000 დოლარი. ხო და აი ესეთი უზარმაზარი კრანი და ნუ ჩანს რომ ახალია და არაფერი პრობლემაც არ აქვს, სულ მუშა მდგომარეობაშია. ნახეთ, აქაც ყველაფერი ახალ-ახალია. ნახეთ. სუფთაა ყველაფერი. აგერ ვინ კოდი ვიპოვე. აი ეგეთ 2020 წელი. რაღაცა 220,000 დოლარი ასეთი ღირს XCMG. ამაზეც დაწერეთ კომენტარები, ამნაირი თუ არის საინტერესო. კომენტარებში დაწერეთ, განვიხილოთ და პროფესიონალები ვინც ახართ მაგ თემებში, პატარა დამეხმარეთ, გამარკვიეთ, რომ მეც უფრო დაგეხმაროთ და გიპოვოთ კაი ფასში და კაი მანქანები აქ ჩინეთში. დროებით.